ბატონებო, აი მოვიდა უკვე მეექვსე, ეხლა დამირეკეს და აქეთ არიან. ბოდიში ამოვიდა ისა, მე ველოდებოდი, გამარჯობა. ბოდიში ხდი ამას მე ჩავიძრე თქვენთან ერთად. კი ბატონო. აბა რა დავაშავე ეხლა ამჯერად? ვის მითხარით შეიძლება? თქვენ იყავით მგონი უკვე ჩემთან, არა? თუ არა? არა. ბატონო? 14 მარტს 2025 წლის ისევ იგივე 174 პრიმა მუხლი შეკრებოვან მანიფესტაციასთან დაკავშირებით. დიახ, დიახ. არა, კიდევ მითხარით 5000 ლარიანია, ხო? ის მითხარით, თქვენ ნახეთ რომ მე ეს გონი? ჩვენ ნახეთ. თქვენ თვითონ, თქვენ ახართ ვინც ავსებთ ამას? შესაბამისმა თანამშრომელმა პატივცემულმა. ხო, თქვენი სახელი როგორ არის? ჩემი სახელი გიორგი კაკაჩია. გიორგი? კაკაჩია. გარეჯი? კაკაჩია. კაკასია. ჩია. აა დიახ. დიახ. გიორგი, თქვენ არა მე ამას ხელს არ მოგიწერთ, მე ავიღებ ოქს. მე უკვე მაგ გამოცდილება მითხარით თქვენ ნახეთ რომ მე დავარღვიე? პირადად მე არ მინახა. აბა ვინ ნახა? ბატონო, შესაბამის თანამშრომელმა. და ვინ ნახა? არსებობს. აი ვინ არის ეს ადამიანი? იმის გვარიც მინდა ბატონო. ხო და ვინ არის, ვინც ხო წერია აქ? კი ბატონო, შეგიძლიათ ჩაიბაროთ, ნახოთ პატივცემულო, არ არის პრობლემა. ხო, არა, მაინტერესებს. მოდი მიშა გენაცვალე რა, მაქედანაც გადაგვიღე ერთი. აი აქ რო მელაპარაკ მევსაუბრება უბრალოდ ეს ისტორია გაჭირდა. არა ბატონო, ეს ბატონო, მოკლედ, დროის სიმცირიდან გამომდინარე, ოქმის ჩაბარებაზე თუ უარს აცხადებთ. არა რა, მე ვიღებ იმას, იმას ავიღებ ასს. მაშინ შევიტან შენიშვნა თქვენ შევიტანოთ, რა თქმა უნდა, კი ბატონო. მე მაინტერესებს მაინც ესე იგი თქვენ ეს არ გინახავთ, მაგრამ თქვენ მოგატანიეს ეს რა? მოგატანინეს არა. ნუ ნახე, რა ოქმის შემდგენი სახელი და გვარი წერია ოქმში. ოქმის ხო და ვინ არის, რატო სად არის, ვინ არის, რატო წერია მითხარით? ვინ არის? შეგაბასეთ. ბატონო? წერეთელი ზაურ. აჰა, ვინ არის რა თანამდებობაში? დეტექტივი. უფროსი დეტექტივი. არა, დეტექტივი ჩვენ. უბრალოდ დეტექტივია. დიახ. აქამდე უფროს დეტექტივებს მოქონდა. ახლა უკვე ჩავმოკვიე. დიდი მადლობა ბოდიში რომ გამოდინეთ. არა უშავს. მიანია მე არც თქვენზე გელოდებოდით რა. აფანდის. აბა კარგად იყავით. ჩემი ყოველთვის ჩემი ნახვა შეიძლება რუსთაველზე ვეხსენებ კიდე მოვალ და კიდე ისინი ისევ იქ მობრძანდით რა ასე. აფანდი. კარგად იყავით. მე კარგად იყავით.